ჩვენი დაიწყო რა, ფეხბურთით დაიწყო რა ეს მოძრაობა და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ვიცოდით, რომ აქედან უკვე იწყებოდა ჩვენ. გულინწყდება, რომ არ შევინახე, იმიტომ რომ აინც ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მაშინ დავინახეთ რამხელა ძალა აქვს ფეხბურთს და ამდენი გახარებული ხარ. პირველი თამაში, როგორც საქართველოს ნაკრების მაისურით, ამხანაგური თამაში იყო ლიტვის ნაკრებთან. ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა ამ თამაშზე. შემატრო გითხრათ, ახლა ძალიან ბევრი რაღაცა არ მახსოვს ამ თამაშის შესახებ და ორი დამთავრდა თამაში ეს ვიცი ძალიან დიდი ზეიმი იყო ამ თამაშზე და როგორც გითხარით ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა და შემატრო გითხრათ ეს მაიკა მაშინ მე ვიღაცას ვაჩუქე, არც მახსოვს ვის ვაჩუქე და შემატრო გითხრა გულინწყდება რომ არ შევინახე, იმიტომ რომ აინც პირველი მაისური იყო საქართველოს ნაკრებმა რო ვითამაშეთ. ეს იყო დაწყება ის, მე რაც უკვე ამის მერე გაგრძელდა როგორც საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში მე ძალიან ბევრი თამაში მომიწია. თითქმის 50 თამაში. მაგრამ ყოველთვის ჩემთვის ნაკრების თამაში ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო. ყოველთვის ვცდილობდი რომ ჩემი მაქსიმუმი გამეკეთებია. პრინციპში ჩვენ უფრო ადრე გამოვეყავით საბჭოთა კავშირის პირველობას, ვიდრე ლიტვის გუნდი კიდევ აგრძელებდა თამაშს. ალბათ ყველა ის, ვინც ამ თამაშში მონაწილეობა მივიღეთ, ბედნიერები ვიყავით, იმიტომ რომ ეს პირველი თამაში იყო როგორც საქართველოს ნაკრების მაისურით და. კი მე ბევრჯერ მithქვია, რომ ახლა თბილისის დინამო მაშინ მართლაც საქართველოს ნაკრები იყო, იმიტომ რომ თბილისის დინამოში მოხვედრა მაშინ ძალიან თითქმის ყველა ფეხბურთელის ოცნება იყო რა, როგორც ჩემთვისაც. და თბილისის დინამო კი მე საინტერესო ახალგაზრდა ფეხბურთელი გამოჩნდებოდა, ყველა თბილისის დინამოში მოდიოდა რა, ეძლეოდა იმის საშუალება, რომ თბილისის დინამოში ეთამაშა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პირველობაზე, უმეტეს შემთხვევაში თბილისის დინამო თამაშობდა, კი იყო იქ რაღაც ჩართვები, როგორც ქუთაისის ტორპედო, როგორც ლანჩხუთის გურია, მაგრამ თბილისის დინამო ყოველთვის საბჭოთა კავშირის პირველობაზე ნომერ პირველი გუნდი იყო საქართველოსთან და ამიტომ ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ გუნდში მოხვედრა რა. ჩვენ ხვდა წილად ის ბედნიერება, რომ იმ პირველ ნაკრებში გვეთამაშა, ვინც ვითამაშეთ, მე რა თქმა უნდა ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო თამაში იყო და ვიცოდით, რომ აქედან უკვე იწყებოდა ჩვენი ახალი ერა, როგორც საქართველოს ნაკრების სახელით გამოსვლა უკვე ევროპაზე და მსოფლიოზე და ამიტომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რა თქმა უნდა, ჩემთვის, რომელმაც მივიღე ამ თამაშში მონაწილეობა, ეს შეიძლება არაოფიციალური იყო, მაგრამ ჩვენთვის უკვე ახალი ერა იწყებოდა, როგორც საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში და როგორც გითხარით, მე მომიწია თითქმის 50 თამაშზე მეტი თამაში ჩატარება და ყოველი თამაში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ფეხბურთს ძალიან დიდი ძალა ჰქონდა, მით უმეტეს თბილისის დინამოს და ამიტომ იყო, რომ ბევრი ისეთი მithქმა-მოთქმა იყო, რომ შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი ფეხბურთით დავიწყოთ რა და თუმცა ესეც მოხდა რა, ჯერ პირველი საქართველოს ჩემპიონატი დაიწყო, გამოვეყავით საბჭოთა კავშირის პირველობას და ეს ნაბიჯი გადაიდია და ამ ნაბიჯს მერე მოყვა ის ყველაფერი, რაც მოყვა და დამოუკიდებელი გახდა საქართველო რა. მე მახსოვს იმ დროს ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა ის არაფორმალები, რომლებიც ამ მოძრაობას ხელმძღვანელობდნენ სულ აქ ჩვენთან და სულ მაგაზე იყო ლაპარაკი, რომ უნდა მორჩილოს საბჭოთა კავშირის პირველობა, უნდა დავიწყოთ საქართველოს პირველობა და მე პრინციპში ჩვენი დაიწყო რა, ფეხბურთით დაიწყო რა ეს მოძრაობა და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენ თამაში ძალიან დიდი წვლილი მიგვიწვის, იმიტომ რომ პირველი ჩემპიონატი დაიწყო ჩვენი საქართველოს ჩემპიონატი და მე უკვე მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა და დაიშალა საბჭოთა კავშირი. მაშინ ესეთი ის იყო, რომ ყველა ვინც კი საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში მონაწილეობდა, რომ ჩვენი გამოსვლით და უკვე ჩვენი როგორც საქართველოს ნაკრების სახელით თამაშით ჩვენ ყველაზე უფრო უკეთესი გუნდი გვეყოლებოდა რა, იმიტომ რომ მაშინაც როცა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი იყო და საბჭოთა კავშირის ნაკრებში ძალიან ბევრი ქართველი ფეხბურთელი თამაშობდა. ძალიან ბევრი გუნდის კაპიტანი იყო საბჭოთა კავშირის და სულ ესეთი ლაპარაკი იყო, რომ მოხდება ისე, რომ საქართველოს ყოველთვის კაი გუნდი ეყოლებოდა. კაი გუნდი კი ყავდა, მაგრამ
ფეხბურთელებიდან გამომდინარე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ მივაღწიეთ, რასაც მიაღწია დღევანდელმა თაობამ. ძალიან მოხარულები ვართ, იმიტომ რომ მაშინ დავინახეთ რამხელა ძალა აქვს ფეხბურთს და ამდენი გახარებული ხალხი მთელ ქვეყანაში. მე თვითონ ყველა თამაშს დავესწარი გერმანიაში და ამდენი ქართველი გახარებული, ამდენი ქართველი უცხოეთში არ მინახია. რაც იქ ვნახე, რაც იქ მე ვიგძენი ის სიყვარული, ის სიხარული და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებთ იმაზე, რომ როგორ უყვართ საქართველოში ფეხბურთი და მე ყოველთვის იმას ვიძახი, რომ ფეხბურთს უფრო მეტი ყურადღება ჭირდება, რა ყურადღებაც აქვს დღეს, იმიტომ რომ ფეხბურთს დიდი ძალა აქვს რა, ამდენი ხალხის ქუჩაში გამოყვანა, ამდენი ხალხის სიყვარული, ამდენი ხალხის სიხარული მარტო ფეხბურთს შეუძლია რა, მარტო სპორტს შეუძლია და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალგაზრდა ბიჭები, რომლებიც დღეს ახლა საქართველოს ნაკრებში თამაშობენ, ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ კი არა, კიდევ ბევრჯერ მოუტანენ იმ სიხარულს, რა სიხარულიც მოუტანეს მაგათმა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა. კი, ყოველთვის თბილისის დინამო გამორჩეოდა ყველა გუნდებისგან, იმიტომ რომ ეს როგორც თქვით, ეს როგორც საქართველოს ნაკრები იყო. პრინციპში ახლა სამწუხაროდ საქართველოს ჩემპიონატში მე ვიტყვი რომ თბილისის დინამოს სტადიონზე იმდენი გულშემატკივარი არ მოდის. ჩვენ და სასიხარულოდ რომ ბოლო თამაშები ეტყობა რომ ხალხი ნელ-ნელა ბრუნდება. ახლა პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს ქუთაისის ტორპედოსთან და იმედია რომ გულშემატკივარი მოვა, იმაზე უფრო მეტი იქნება რაც იყო ამ ბოლო ორ თამაშზე და იმედი გვაქვს რომ დაუბრუნდება თბილისის დინამოს გულშემატკივარი სტადიონს, იმიტომ რომ ამ ქალაქს მე ბევრჯერ მithქვია რომ ერთი რაც აკლია არის ფეხბურთი და ფეხბურთი ეს დაკავშირებულია თბილისის დინამოსთან. თბილისის დინამოს ყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი და ჩვენ გვინდა რომ ეს გულშემატკივარი სტადიონზე მოვიდეს, ჩვენ გუნდს გვერდში დაუდგეს და ეხმაროს იმ მიზნების შესრულება, რა მიზანიც ჩვენ დასახული გვაქვს, ეს არის საქართველოს ჩემპიონობა. ჩვენ ბევრჯერ გვithქვია რომ ჩვენ გვინდა რომ თბილისის დინამოს დაუბრუნოთ თავისი სახე. ის რომ ეს თბილისის დინამო ნომერ პირველი გუნდია საქართველოში, ეს არის, ეს იყო და იმედია რომ ეს იქნება მომავალშიც რა. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ახსენეთ რომ მაისური არ შემოგინახავთ იქიდან და თუ შეიძლება არ ვიცი რამდენად გამოგვივიდა. ვეცადეთ რომ იმ მაისურის რეპლიკა გაგვეკეთებინა. და დიდი მადლობა, ეს იყო ჩემთვის ყოველთვის ის ამას დარდობდი ხოლმე რომ მეთქი რატო არ შევინახე ის მაისური, იმიტომ რომ ის მაისური მაინც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო და დიდი მადლობა თქვენ რომ ეს საჩუქარი მე გამიკეთეთ. ზუსტად ეგეთი მაისური იყო რა.